2019 წლის ზაფხულში მაღალმთიანი აჭარა, კონკრეტულად კი ბეშუმი, საერთაშორისო პროექტის მასპინძელი გახდება. პროექტის მიზანია მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმების შექმნა ადგილობრივი მოსახლეობის მათი ადაწესებისა და შუამთობის დღესასწაულის შესახებ. დიახ, პროექტში მონაწილეობას ქართველი და უცხოელი სტუდენტები მიიღებენ. შესაბამისად, თანამშრომლობა საერთაშორისო და მასშტაბური იქნება. პროექტის ფინანსურ მხარდაჭერას კი აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო უზრუნველყოფს. უფრო ცლად, დოკ ნომანს ტაფუს ბეშუმის საზაფხულო კინოსკოლის შესახებ ჩვენი სტუმრები ზაზა ხალოში და ოთარ ლითანიშვილი ისაუბრებენ. შეგიძლიათ შემოგვიერთეთ თქვენ პირდაპირ ეთერში და გავაუწყოთ აი ამ სკოლის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ძალიან საინტერესო პროექტის შესახებ უნდა ვისაუბროთ. და შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი ალბათ იმ კინოპროგრამის შესახებ, რომლის ფარგლებშიც მომზადდა ეს პროექტი დოკ ნომად, ასე გავაცანი ჩვენი სიმაყურებელს, თქვენ გამოვლოდებით უფრო ესე ცელ ინფორმაციას, როგორ მოქმედებს ეს საერთაშორისო პროგრამა, რატომ გადაწყვიტეს თქვა საქართველოს დაინტერესება და კონკრეტულად ბეშუმი რატომ არჩიეს ამ შემთხვევაში. დოკ ნომადი გახლავთ საერთაშორისო ესეთი პროგრამა, ერაზმუსის პროგრამის ზე პროგრამა, ასე ვთქვათ, მათ მიერ ჩამოყალიბებული დაფუძნებული სამი უნივერსიტეტის კინოსკოლებზე. ეს არის ბელგიის, პორტუგალიისა და უნგრეთის კინოსკოლები ერთად, ესენი აფინანსებენ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სერიოზული პროგრამა, სადაც სამაგისტრო დოკუმენტური პროგრამა, სადაც დოკუმენტალისტები იწვრთნებიან და იზრდებიან. და აი წელს ამ ასე ვთქვა დოკ რომანსმა ინდომა ჩვენთან ურთიერთობა. გთხოვა რომ რამე საინტერესო და ჩვენ ასე ვიფიქრეთ ზაზასთან ერთად ვიფიქრეთ რომ საინტერესო იქნებოდა ზემო აჭარის შესახებ, მისი ბინადრების, ცხოვრებლების, კუთხის, აი კულტურისა და ყველაფრის და თავ აი ესეთ დროს, როცა ის ვორქშოპი იგეგმება, სწორედ უწევს ეს ისა შუამთობა ძალიან საინტერესოა. ბატონო, უნდა კითხოთ შემდეგიც, თქვენ ახსენეთ დოკუმენტური ფილმი, რატომ ეს მიმდინარეობა, რატომ დოკუმენტური ფილმები და სინედოქსის შეგვიძლია თქვა რამდენიმე სიტყვით და ზოგადად რა ხდება დოკუმენტურ ფილმებში დღეს საქართველოში აი ამ მიმართულებით. დოკუმენტური ჩემი აზრით ახლა ჩვენ ხატრულში მუშაობთ, ასე ვთქვა, მაგრამ კარგი მხატვრული ფილმი, კარგი დოკუმენტური ფილმი უნდა იყოს ჩემი გაგებით. და რომელიც ცხოვრებას, რაღაც ტენდენციებს გადმოსცემს, ასახავს ბოლოს და ბოლოს აკეთებს ფიქსაციას. დოკუმენტური კინოს აქვს ძალიან დიდი ესთეტიკური მნიშვნელობა ჩემი აზრით. უფრო მეტიც ხანდახან ვიდრე ეგრეთ წოდებულ მხატვრულს რა. იმიტომ რომ კაი ფილმები ყოველთვის რაღაც აი დოკუმენტურად, აი ეს კინო კი არ არის ნამდვილი ცხოვრებაო, რა რეგიონიათ ვთქვიათ, ხო, რაღაც დოკუმენტურს ახლავს ეს ხიბლი და ამიტომ სხვა შეიძლება მსოფლიო კინემატოგრაფშიც ძალიან დიდი ყურადღება ექცევა დოკუმენტურ კინოს. ჩვენ საქართველოში ძალიან გვაქვს ამის ტრადიციები, დიდი ტრადიციები გვაქვს. ახლა ბოლოს და ბოლოს ისეთი ქართული შედევრი, როგორიც არის თუში, მე სხვარე მაგალითად არის პრინციპში, როგორც არამხატრული ფილმი, არამედ დოკუმენტური ფილმი რა. ის ისეთი კვალიფიკაციით გადიოდა და კეთდებოდა თავის დროს. ეს გენიალური მაგალითია, მე ვფიქრობ, არამარტო ქართული სინამდვილისთვის, არამედ ზოგადად. ამიტომ ეს დაინტერესებაც ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო და მე მადლობა მინდა გადაუხადო თბილისის თეატრისა და კინოს უნივერსიტეტს და კერძოდ მის კინოფაკულტეტს და მის მეთაურებს, ბატონ იოთარის მეთაურობით, რომ ბათუმის კინოსკოლაც აღმოჩნდა, ჩაერთო ამ პროექტში და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი ინსპირაციაა, ასე რომ ვთქვათ რა. და მე მგონი კიდევ განსაკუთრებული ინსპირაცია შეიძლება გახდეს სტუდენტებისთვის, რომლებიც მონაწილეობენ ამ პროექტში, მათი საჭიროებების შესახებ რომ ვისაუბროთ ბატონო, ასე ზოგადად რამდენად აქვთ წტომა იმ სკაუსი ტიპის საერთაშორისო მასშტაბებთან და მათთვის რამდენად იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი, როგორც ვთქვათ პროფესიული განვითარებისთვის, ასევე საერთაშორისო მასშტაბებზე გასასვლელად. იცით რა, ესერი თაობები, ახალი ხალხი მოდის, ახალი თაობა, ისინი ერთმანეთთან კონტაქტს ამყარებენ. ახლა ერთად რო წავლენ თაში, მოდიში ბატონთან დაგასწარით ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ერთად რო იქნებიან, ეს ამდიდრებენ ისინი ერთმანეთს. ერთი პირადი ურთიერთობები მყარდება და პირადი გაზიარებები,
ეს ამდიდრებს რამდენიც ლექციაზე და შენს სასწავლო სივრცეში არ უნდა ილაპარაკო, აი ეს ცოცხალი ურთიერთობა აბსოლუტურად სხვა რამეა და მე მგონი პრაქტიკული ხალხაზრისითაც. ბატონოთ არ, აი სწორედ ბატონოს ასამბლეა. Да бодишвихти, იქ სვათაშერის იქნებიან როგორც ბრაზილიიდან სტუდენტები, ისე მაროკოდან. Კიდე საერთაშორისო გერმანიიდან. ბატონოთ არ, აი თქვენი გამოცდილების სტუდენტთა ურთიერთობისას თვითონ სტუდენტების მზაობა და დამოკიდებულება როგორია, როგორ მზადებიან ისინი და ზოგადად საქართველოს ქართველი სტუდენტები რამდენად ხშირად არიან მსგავს საზაფხულო სკოლებში ჩართული, არ მხოლოდ საქართველოში, არამედ საქართველოში. ხშირად არიან, თითქმის ყოველ წელიწად ჩვენ გვიმუშავია ჩინელებთან, ჩინეთში ოღონდ, საქართველოში გვიმუშავია პოლონელებთან, გერმანელებთან. გერმანელებთან სამი წელიწადი ზედიზედ ვაკეთებდით ვორქშოპებს და შევქმნით ერთობლივი რამდენიმე ფილმი და საინტერესო როგორც მხატვრული ისე დოკუმენტური და საინტერესო ის იყო რომ მიუნხენის კინოსკოლის ეს ძალიან სერიოზული და სერიოზული და ფინანსებული წარმოიდგინეთ აუდი, მერსედესი და პორშე აფინანსებს ამ კინოსკოლას და არის წამყვანი ახალი ტექნოლოგიებით გაწენილი ეს ისე რა ქვია მათი აღჭურვილობა და ჩვენი სტუდენტები ჩავიდნენ და ეგრეთ წოდებული პოსტ პროდაქშენი, ანუ ესე იგი ხმების ბალანსი, ფერთა კორექცია და ყველაფერი შეასრულეს იმ აპარატურაზე და იმ ის გამოცდილება მიიღეს. მათი ამ კომპანიებს ერთგვარი სოციალური პასუხისმგებლობაც არის, რომ განათლებაში ჩადონ ინვესტირებას. ხო და ესეც აი ესეთი რაღაცა უკაცრავად რა შეეცით საქმე? აქ ეს პროგრამა არის უკვე დოკუმენტური ფილმები, ვისაც არ გადაღებული და გაკეთებული. მათვის არის აი დოკუმენტური რომ ცოტა იმდენად ამაღლებული იყოს რომ ხალხური ელემენტები ჰქონდეს. ხალხური კი არ ხალხურად კი არ იყოს გადაღებული, არამედ ხალხური ფილმის დონეზე დადგეს თავისი მნიშვნელობითა და აი თავისი სიღრმით, ხო. და სხვათაშორის აქვე დავამატებ ერთ რამეს რომ შარშან ისევ თბილისის კინოსა და თეატრის უნივერსიტეტის დაოსნობით და კერძოდ ბატონიტარის და დათო ჯანელიძის აქ ჩამოვიდნენ პოლონელი კინემატოგრაფისტები და ბათუმელ სტუდენტებთან ერთად, თბილისელ სტუდენტებთან ერთად და ბათუმელი სტუდენტები გადაიღეს ერთი ერთობლივად, ყველამ თავისი სეგმენტი აირჩია, ერთობლივად გააკეთეს დოკუმენტური ფილმი, რომელსაც ბათუმის ერთი დღე. ბათუმის ერთი დღე. ისეთი საინტერესო კონგლომერატი გამოვიდა, მე მგონი ჩვენ ამით რეკომენდაცია გავუწიეთ საკუთარ თავს და ასეთ პროექტი ხა მეორედ კეთდება და ახლოვებს გასცი. კი, ისე დაახლოვდნენ თან ჩვენი სტუდენტები, რომ ისე გაუხარდათ, რომ შესაძლებლობა იქნება ისევ ერთად ისე ნახონ ერთმანეთ და ისევ ერთად იმუშაონ, მართლა ძალიან სასარგებლოა. ბატონო ზედა, რა მოხდება ამ სტუდენტების ყურადღების ცენტრში? იქნება ეს თქვათ ადგილობრივი მოსახლეობის ყოველდღიური ცხოვრება, თუ იქნებიან თქვათ კონკრეტული გმირები, რომელთა შესახებაც მომზადდება დოკუმენტური მასალა, რას უნდა ველოდოთ მოკლედ აი ამ ვორქშოპის დასრულების შემდეგ? ჩემი აზრით უპირველეს ყოვლისა ისინი კიდევ ერთხელ აღმოაჩენენ თავის სამშობლოს, მე ვამბობ ქართველ სტუდენტებზე, და კიდევ ერთხელ აღმოაჩენენ სხვანაირ საქართველოს, ახალ საქართველოს, თის საქართველოს. ჩვენ განებივრებული ვართ, მაგრამ ეს უნიკალურია ხა ჩვენი მაღალმთიანი აჭარა და თავისებური ხელწერა აქვს და განსხვავდება სხვებისგან. აი ამას აღმოაჩენენ უპირველეს ყოვლისა. ეს მე მთელი ცხოვრება გაყვებად, მაგრამ ასევე უდიდეს შთაბეჭდილებას მოახდენს ეს ყველაფერი ჩვენს უცხოელ სტუმრებზე. მე ვფიქრობ ისინი აქ დაბრუნდებიან და მე ვფიქრობ ისინი აქ მოინდომებენ ფილმების გაკეთებას, თავიანთი მომავალი ფილმების. როგორც მეხუთეთ ისინი თავისუფლები იქნებიან არჩევანში. ისიც როგორ არის ჩვენ გვაქვს კონტაქტი ახლა თითქმის ყოველდღიური და გეგმავთ ამ იმას მუშაობთ ამ მომავალ პროექტზე და როგორ არის ისიც რო წინასწარ შევთავაზეთ რომ სანამ არ შევიკრიბებით ასე ვთქვათ ხულოში მანამდე არ შევეხოთ იმას თუ როგორ ამ ფორმას, მომავალ ფორმას. ეს იქნება ან ალმანახი, პატარ-პატარა, ესე იგი დანაწევრებული სხვადასხვა ფილმების და მოუკიდებელი ავტორებით, ან ეს იქნება ერთი დიდი ფილმი. და ვნახოთ როგორ წავალ საქმე და რას გვემძანეთ, ყველა ეს თემა იქნება აუცილებლად თემა, სპეციალური თემა აი ამ. დიახ ბატონოთ არ, შეჯამებისკენ რომ წავიდეთ, სწორედ რა შეიძლება იყოს შედეგი აი ამ თანამშრომლობის? ერთი გასაგებია გავიგეთ, რომ არის ამ სტუდენტები ძალიან ფასდაუდებელ გამოცდილებას მიიღებენ აი ქვეყნისთვის, რეგიონისთვის, რაღაც ნაწილით თქვენს თქვით რომ შეიძლება ისინი დაბრუნდნენ და ჩვენი ბუნება დაინახონ როგორც ერთ-ერთი
სცენის სცენარის წართუნდაც. აი ამ მიმართულებით რასელოდებით თქვენ პირადად როგორია თქვენი მოლოდინები, ძალიან გვაინტერესებს. მე პირადად ვიცი დარწმუნებული ვარ, რომ ესე იქნება, იმიტომ რომ ჯერ ერთი დაინახავენ, რომ ჩვენთან იციან მუშაობა, მათემატოლებმაც იციან მუშაობა და ამაში ჩვენ დარწმუნებულები ვართ. უკვე ბათუმელმა სტუდენტებმაც, რომლებიც იქ წამოვლენ, ჩვენ უკვე ვიცნობთ, ვიცით და ვიცით რისი გამგეთებლებიც არიან. ამ ხრივ, ასე ვთქვათ, ყველაფერი რიგზეა. ვიცით, რომ დაინტერესებიან ამ ბუნებით, ამ ქვეყნით, ამ ლოკაციებით, რომელიც უკვე ნახეს ფოტოებზე და აბსოლუტურად შეშლილები არიან და იძახიან, რომ ჩქარა ვითვლით, რომ ეს იქნება ივლისში, ქოგესმით შორია და ახლა უკვე ვერ ითმენენ. და რა თქმა უნდა, სასიკეთო არის საქართველოსთვის, კერძოდ აჭარისთვის, მაღალმთიანი აჭარისთვის და საქართველოსთვის, იმიტომ რომ მომავალი კოპროდუქციები, რაღაცა ურთიერთობები, ესმით კინო ძალიან ინტერნაციონალურია. შეიძლება სხვა იყოს სცენარის ავტორი და სხვა იმისის იყოს და ერთი კინო გამოვიდეს და იყოს ქართული, ან იყოს თქვა უნგრული, რა ვიცი. ან ქართული უნგრული არ შეიძლება. შეიძლება ქართული უნგრული. და ბოლოს უნდა გითხოთ, სად იქნება და როგორ იქნება, როდის იქნება, ეს უფრო სწორად იქნება ალბათ შეკითხვა დასმული, როდის იქნება შესაძლებელი უკვე ამსა ფილმების ნახვა და მოგვეცემა თუ არა საშუალება თქვათ რომელიმე ფესტივალის ფარგლებში. წლის ბოლოსთვის ალბათ ერთგვარი შეიძლება იყოს. 19 წლის ბოლოსთვის, ესე იგი დეკემბრისთვის ეს უნდა იყოს, უკვე უნდა იყოს. ბათუმში იქნება შესაძლებელი. რა თქმა უნდა და სხვათაშორის არის ესეთი იდეა, რომ შეიძლება იყოს ვირტუალური კავშირი, ანუ სამ ადგილას დარბაზი შეიკრიბოს ერთად და ერთდროული დემონსტრირება მოხდეს და ესეც ძალიან საინტერესო იქნება და დაგპატიჟებთ მაგ შეხვედრას. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, რეჟისორი, ამ შემთხვევაში პროექტის ერთ-ერთი მენტორი ბატონი სასახალოში და პროექტის ხელმძღვანელი ოთარ ლითანიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოკლედ, წარმატებას გისურვებთ, კიდევ ერთხელ მოწვევა მიღებულია, შემეცდებით რომ გეწვიოთ.